Patumis წყლისა და წყალარინების მომსახურების ცენტრალიზება შესაძლოა აღარ განხორციელდეს. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის განკარგულების თანახმად, ბათუმის წყალი საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების ხელში უნდა გადასულიყო, თუმცა ბათუმის აკრებულო საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წერილობით მიმართა და ბათუმის წყლის ცენტრალიზების პროცესის რამდენიმე წლით გადადება მოსთხოვა. Ქალაქში წყლისა და კანალიზაციის რეაბილიტაციის პროგრამას გერმანიის განვითარებისა და ინვესტირების ბანკი აფინანსებს და წყლის გასხვისების შემთხვევაში შესაძლოა რეაბილიტაციის პროექტი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. Პროექტის კოორდინატორი საურ ფატლაძის თქმით, შესაძლოა აჭარის ტერიტორიაზე არსებული წყლისა და წყალარინების ყველა კომპანია ცენტრალური წყალმომარაგების კომპანიაში გაერთიანდეს გარდა ბათუმისა. საქართველოს რეგიონული განვითარების სამინისტროს ინფორმაციით, მინისტრი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორთან ერთად KfW-ს წარმომადგენლებთან მოსალაპარაკებლად გერმანიაში იმყოფება. Საკითხს ირაკლი ღარებაშვილი შემდეგნაირად გამოეხმაურა. Მე არ მგონია რომ ხოკრიშვილის უწყებამ გააკეთო ისეთ რაღაც, რაც ხელს შეუშლა შეაფერხებს ბათუმის წყალმომარაგების განვითარებას. პირიქით, ისინი თუ რაიმე აკეთებენ და გუჯარი ძალიან მოტივირებული მინისტრი, ძალიან მოწესრიგებული მინისტრი, გერმანული ასე ვთქვათ განათლება აქვს მიღებული და მან ძალიან კარგი ცნობა შეასრულოს სამუშაო. იმის გამო რომ ეს გამოიწვევდა ბათუმში წყლის და წყალარინების პროექტის რეაბილიტაციის პროექტ შეუქმნა გარკვეულ პრობლემებს, ამიტომ ჩვენ დავსვით საკითხი სამინისტროს წინაშე, რომ ეს არ მომხდარიყო და გადადებულიყო ამ გადაცემა პროექტის დამთავრების შემდეგ მომხდარიყო. ბანკს უნდა რომ შენარჩუნდეს ის მდგომარეობა, რაც არის დღემდე. ანუ წყლის კომპანია დარჩეს, როგორც იყო მუნიციპალური საწარმო და ასევე პროექტის მართვა განახორციელოს ბათუმის მერიამ, როგორც ეს აქამდე იყო.